4 octombrie-დან სწავლა საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში განახდება. ამის შესახებ გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღეს. Ამასთან სურვილის შემთხვევაში მოსწავლეებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ სწავლა ონლაინ გააგრძელონ. Განათლების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის განცხადებით, საგანმანათლებლო დაწესებულებებში დაცული იქნება კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის შემუშავებული ყველა რეკომენდაცია. Აღინიშნა, რომ სკოლებში ყველა მოსწავლისთვის პირბადი სტარება აუცილებელია. Დღევანდელი გადაწყვეტილებით 4 ოქტომბრიდან განახლდება სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში. Ასევე მუშაობას განაახლებენ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები და ბავშვთა გასართობი ცენტრები. Საბავშვო ბაღების მუშაობა აღდგება სრულად. Ეს რასაკვირველია ეხება როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო ბაღებს. Ყველა სკოლაში, საჯარო და კერძო სკოლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით 4 ოქტომბერს სწავლა გაგრძელდება საკლასო ოთახებში. Სკოლებში ყველა მოსწავლისთვის აუცილებელი იქნება პირბადი სტარება. Იმისთვის, რომ ჩვენს ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება, რომ გააგრძელონ სწავლა ბუნებრივ გარემოში, ანუ საკლასო ოთახებში, ჯანსაღი გარემო უნდა იყოს არა მხოლოდ სკოლაში, არამედ ოჯახებში. Თავიანთ სახლებში, შესაბამისად, უმორჩილესად ვთხოვ მშობლებს, რომ აიცრან. Პროფესიულ კოლეჯებს და უნივერსიტეტებს, მთელი ქვეყნის მასშტაბით, ასევე 4 ოქტომბერს, მათ უფლება ეძლევათ, რომ სასწავლო პროცესი განაახლონ დასრულებულ ფორმატში. Სკოლებისთვის რეგულაციები დიდი ხანია არის, დამატებითი მოთხოვნების სახით არის კიდევ პირბადის გამოყენება უკვე მცირე ასაკის ბავშვებში. Გვაქვს იმისი მოლოდინიც, რომ ვაქცინაციის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი, რაც არის სკოლის თანამშრომლებს შორის, მოგცემს პრევენციის შესაძლებლობას. Მცირე ასაკის ბავშვებში ბუნებრივია ვაქცინაციაზე ვერ ვისაუბრებთ, ამდენად ყველაზე კარგი დაცვის საშუალება ბავშვისთვის არის მისი გარემოცვის ვაქცინაცია. Ასე რომ მშობლებისთვის კიდევ ერთი მოწოდება და თხოვნა, რომ აიცრან. Ჩვენთვის დღეს მნიშვნელოვანია ის, რომ სასკოლო გარემოში თავიდან ავიცილოთ ეპიდემიური სიტუაციის გავარესება და სკოლა, რომელიც გაიხსნება, დარჩეს გახსნილი სტაბილურად მთელი სასწავლო პროცესის განმავლობაში.